ერთი ეკლესია იქაა. როგორ ხო, როგორ შეგაწუხეთ. ლოცვებს ვინ კითხულობს აქ? თქვენ კითხულობთ ლოცვებს? ხო? არა. კი. არ ვკითხულობ? დავარიგო მოსახლეობაშიო. აქედან აქედან გავსინით. აი გადაღება, აი მადლი კი არ არის. მაგრამ იმ ჩვენმა სურათმა ჩვენ უნდა ცოტა როცა მოასწრა გაგები. ერთი დღე მოასწარი. დავალაპარაკებთ მე რა. მოასწარე შემოყრა ხელა. ვის რა უნდა შემოყარე ჩალა, თიბა, ყველაფერი. მე თო გამჩნდო რუსულები გვაჩუქენ. საწყობია. გვაბატი არები. ყველაფერი ესე იგი მოსული გაკრასკვა უნდა. ხო. მე ვერ ადის, ვერ გაჩერდები სლიანეს და მართალი ხარ. ხო, მაშინ ძალავდი ეკლესიას და იმას. ეკლესიებს რომელი წლის ამბავს? ეკლა ზაფხულია. მანქანა არ სტალინის დროინდელ სამას მესამე სამას მესამე სამას წელიწადზე ჩადგა ახლა. ხო. აი შენობა. ფანარი გაქვს? ვიცი. ფანარი გაქვს მამაზე? ტელეფონზე გვაქვს კი. აა, იქა წერია. აა, აქა წერია. აგერ, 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 აგერ. ხო, აწერია. არა, ჩვენ არ გაგვიბრაზ. ვირანათი აგერ აქა. ფანარი გამაგე, ფანარი. კი, აგერ რა, ხედე. ჩანა? კი. ე აი ადგილი იქ იქ ე. ე, გადავიღე. აგერ აწერია მე მგონი. გადვიღე. აგი. არა, აი მთლიანი გადაიღე? მთლიანი გადავიღე. არა, კი ბატონო. ხო, ვერ ვკითხულობ თორე, კი გადავიღე. არა, იგი მართლა ხო ახლა ვერ დავკახე და მაგანით იქნა. აა? 1865. წაიკითხავ არ არის ისა? აი ეს მაგაზე ფანარი არა, ნათებს რა ვიცი, აი ჩავწერ. არ გაქვს მაგაზე ფანარი? ნუ ხედავ. არა, ნუ წაიკითხავ ამას აინტერესებს ეგ. აა, ვიცი მე რა. აა, მოდი აბა. აბა. კი, 1885. პირდაპირ ზღვა ჩანს. მართლა? ეგ გადაიღეთ, გადაიღეთ. და რომ რას? კი თავიდან აგინე. ვაიზი. ამას, აა. ქართულად თქვენ თარგმნეთ? არ ესმის. არ ესმის. ხო. ისა. ნები, ვინც რომ ვართ მუსლიმანები, ღმერთს შევსხმოთ იმანები. სულ ყველ დღე ომრი მიგვიდის, გვაქვს სიცოცხლის გუმანები. ამ უმძლებულ ინსანო, აჯაბ რას ეპრიანები. ქაცევნა შენი ძველები, მოყვარე და შენიანები. ამ დედ-მამას აწევდა ყველა ჩვენ ნისაები. ხედავ რომ ყველა გვდება, ერთ დროს ჩვენაც რომ მოვხდებით. არ ვიცი. ერთ ერთს უცბად დაიღრიალდები. უნდუმობა კარგი არის, თუ არ დაიწყე ვერ გავადგინე ვინავს უკვე ბევრი პროდიუსერი მარტინია ვიფიქრე ავადმყოფობა ტკივილი. მუდამ დედი ავადმყოფნა, ძნელი არის არ გეძლება, რადგან ღმერთის ემრი კია, უსაბროვით არასეფერი შეიძლება. ვახდი რომ მობრძანდება, შიდ ნამსხლანში ეჯელი შეგიძრება, სიცოცხლე გაგითავდება, მთელი დამარი დაწყდება. მე იმით არ გევლინე ამ სოფელში ყველა ჩემგან ყურნობს საჯმელად. წარეა და იგი.